მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ ჰისტეროსკოპიის შესახებ, ზოგადად რა არის ჰისტეროსკოპია, რა დროს ტარდება და რა უპირატესობა აქვს მას. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალის მიერ მოწვეული გინეკოლოგი, მიანგინეკოლოგი, ენდოსკოპისტ, ქირურგი ირაკლი ქიტოშვილი. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, მადლობას გიხდით გადაცემაში მოგზარებისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო, თავდაპირველად ვისაუბროთ ზოგადად, რა არის ჰისტეროსკოპია და ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში თქვენ გიწევთ, რა თქმა უნდა, ჩამოსვლა და თუ არის შესაძლებელი აქ მის ჩატარება. გამარჯობათ, მოგესალმებით. თავდაპირველად მინდა ვისაუბრო და მცირე განმარტება გავაკეთო, რას წარმოადგენს თვითონ არსი ჰისტეროსკოპია. ჰისტეროსკოპია არის თავის თავში გულისხმობს ორ მიმართულებას, ეს არის დიაგნოსტიკური ჰისტეროსკოპია და პროცედურა მცირე ოპერაციული ჰისტეროსკოპია. თვითონ რომ გავიგოთ, რას წარმოადგენს ჰისტეროსკოპია, ეს არის ჰისტეროსკოპით, ანუ სპეციალური აპარატურით, გრძელი წვრილი კამერის საშუალებით ნაწარმოები ჩარევა, ან დიაგნოსტიკური ჰისტეროსკოპია, ან ოპერაციული ჰისტეროსკოპია. თვითონ ჰისტეროსკოპი არის გრძელი წვრილი ტუბუსის მსგავსი აპარატურა, რომელსაც მოთავსებული აქვს ძალიან წვრილი მაღალტექნოლოგიური ვიდეოკამერა და ასევე შუქის წყარო. ეს შუქის წყარო ცივი ნათებით იწვევს ორგანოს, ან გარკვეული სივრცის ნათებას, ხოლო ვიდეოკამერა აწარმოებს გადაღებას და ეს ყველაფერი ჩანს მონიტორზე. ამ ჰისტეროსკოპიით, ანუ ესეთი მაღალტექნოლოგიური ვიდეოსკოპით შესრულებული ჩარევა, ან პროცედურა, ან მცირე ოპერაცია არის ჰისტეროსკოპიული ოპერაცია. რა თქმა უნდა, რაც შეეხება ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალს, ჩვენთან რეფერალურ ჰოსპიტალში, ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში უკვე კეთდება ჰისტეროსკოპიული ჩარევები, მეცაც გეტყვით, უკვე შესრულდა რამდენიმე ჰისტეროსკოპიული ოპერაციული მკურნალობა და არის საშუალება, რომ ახალციხეშივე, როგორც საქართველოს ქვეყნის ყველა წამყვალ სამედიცინო დაწესებულებაში, აქაც იგივე აპარატურით, მაღალტექნოლოგიური აპარატურით არის ჩვეულებრივი შესაძლებელი, რომ შესრულდეს ჰისტეროსკოპიული ოპერაციული მკურნალობა. გასაგებია, ძალიან კარგი ამ სიახლისთვის. და ბატონო ირაკლი, რომ ვისაუბროთ, აი ზოგადად რა დროს ტარდება ეს ოპერა, ასე ვთქვათ, ჰისტეროსკოპია, ანუ ჩივილები რა პერიოდში ხდება და აი რა დროს უნდა ჩავატაროთ? ჰისტეროსკოპიის ჩვენება, ანუ რა შემთხვევაში არის აუცილებელი და ჩასატარებელი ჰისტეროსკოპიური ჩარევა, საკმაოდ ბევრი დიაგნოზი არსებობს ამასთან დაკავშირებით. ჰისტეროსკოპია კეთდება მთელი რიგი დაავადებების შემთხვევაში. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული საშვილოსნოს ღრუს შილინთა შეხორცეები, ეგრეთ წოდებული აშერმანის სინდრომი, როდესაც რაღაცა მანიპულაციების, რაღაცა პროცედურების შემდეგ შესაძლებელია საშვილოსნოს ღრუში მოხდეს შეხორცება ენდომეტრიუმის და ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ოქროს მეთოდია მისი საშუალებით ამ შეხორცეების, საშვილოსნოს ღრუში შეხორცეების გახსნა. ასევე ჰისტეროსკოპია გამოიყენება და არის დღევანდელ დღეს ერთ-ერთი თანამედროვე მეთოდი ისეთი დაავადებების მკურნალობაში, როგორიც არის საშვილოსნოს ღრუში სხვადასხვა კეთილთვისებიანი დაავადებები. საშვილოსნოს ღრუში შეიძლება იყოს ტანის პოლიპი, ან საშვილოსნოს ყელის პოლიპი, ამ შემთხვევაში კეთდება ჰისტეროსკოპიული ჩარევები. შესაძლებელია იყოს ეგრეთ წოდებული საშვილოსნოს ღრუს ლორწოვანის გასქელება, ანუ ჰიპერპლაზიები და უებარი სამკურნალო საშუალებაა ეს ჰისტეროსკოპიული ჩარევა. ჰისტეროსკოპიული ჩარევა გამოიყენება ადენომიოზის დროს, საშვილოსნოდან სისხლენების დროს, საშვილოსნოში არსებული მიომების დროს, ეგრეთ წოდებული სუბმუკოზური მიომების დროს და ასევე ინტრამურული მიომების დროს, რომელიც საშვილოსნოს ღრუში არის შეჭრილი ნაწილობრივ და იძლევა საშვილოსნოს ღრუს დეფორმაციებს. ასევე საშვილოსნოს ღრუს თანდაყოლილი ანომალიების დროს, როდესაც არის არა ჩვეულებრივი განვითარებული საშვილოსნოს ღრუ, არამედ არის ანომალიები, ანუ სხვანაირად არის საშვილოსნოს ღრუ განვითარებული. გულისხმობ, შესაძლოა საშვილოსნოს ღრუში იყოს საშვილოსნოს ღრუს ტიხარი, ძგიდე,
გაყოფილი იყოს საშვილოსნოსრო ან ნაწილობრივ ან უფრო მეტილად ან ორქიანი საშვილოსნო არსებობდეს. ესეთი დაავადებები იწვევს უშვილობებს. ამ შემთხვევაში ქალბატონების შემთხვევაში უჭირთ ხოლმე დაორსულება. ჰისტეროსკოპია იძლევა საშუალებას, რომ მოხდეს კორეგირება, პლასტიკა, ანუ საშვილოსნოსრო აბსოლუტურად აღდგეს და ნორმალურ ანატომიას დაუბრუნდეს. ასეთ შემთხვევაში მოწოდებულია ჰისტეროსკოპიული ჩარევები და ისეთი შემთხვევების დროს, როგორიც არის საშვილოსნოსრუში ჩარჩენილი ქსოვილები, აი როდესაც არასრული კიურეტაჟი ხდება, თქვათ, დაცლა ხდება ხოლმე, გამოსუფთავება საშვილოსნოსრუში, ამ შემთხვევაში ჰისტეროსკოპია უკვე კამერის საშუალებით ხდება დათვალიერება და სრულად ხდება საშვილოსნოსრუს გამოსუფთავება. და ისეთ შემთხვევაში, როდესაც არის საშვილოსნოსრუში ჩადგმული სპირალის ან ნაწილის ჩარჩენა, ან თქვათ ტექნიკურად ვერ ხდება სპირალის გამოღება, ამ შემთხვევაში ჰისტეროსკოპია უებარი საშუალებაა, რომ ვიდეო კონტროლის საშუალებით მოხდეს ამ სპირალის და სხვადასხვა იმის კორეგირება. ასეთ შემთხვევებში გამოიყენება ჰისტეროსკოპია. რაც შეეხება პერიოდს, აქვე დავძენ რა პერიოდში და რა დროს ტარდება ჰისტეროსკოპია. ჰისტეროსკოპია ტარდება მენსტრუალური ციკლის ქალების შემთხვევაში, რეპროდუქციული ასაკის ქალების შემთხვევაში, ანუ ვისაც აქვთ მენსტრუალური ციკლი შენარჩუნებული, ახალგაზრდა ქალბატონების შემთხვევაში კეთდება მენსტრუალური ციკლის დასრულებიდან უახლოვეს დღეებში ხოლმე, ანუ ციკლის პირველ პერიოდში. რაც შეეხება იმ ქალბატონებს, ვისაც ვინც იმყოფებიან უკვე მენოპაუზის პერიოდში, ანუ კლიმაქსის პერიოდში იმყოფებიან, ამ შემთხვევაში ნებისმიერ დროს, ნებისმიერ დღეს არის საშუალება და შესაძლებელია, რომ შესრულდეს ჰისტეროსკოპიული ოპერაციული ჩარევა. ასაკობრივი ზღვარი არა აქვს გადათარიღება? ასაკობრივი ზღვარი, რა თქმა უნდა, არა აქვს. ჰისტეროსკოპიულ ჩარევას შესაძლებელია მოხდეს ეს ნებისმიერი პათოლოგიის დროს, ნებისმიერ ასაკის პაციენტებში. მომზადების პერიოდი აინტერესებს ხოლმე ზოგადად ყველა პაციენტს და ჰისტეროსკოპიამდე როგორ ხდება მომზადება, რა არის საჭირო, იმე განსაკუთრებული მომზადებელი პერიოდი ხომ არ აქვს? ჰისტეროსკოპია, როგორც აღნიშნეთ, არის მაღალტექნოლოგიური ოპერაციული მკურნალობა თუ პროცედურა, თუმცა მოსამზადებლად, რა თქმა უნდა, წინასაოპერაციო სტანდარტული წინასაოპერაციო მომზადება კეთდება ხოლმე პაციენტების შემთხვევაში, რომ მოხდეს პაციენტების გამოკვლევა, კლინიკური კლინიკო-ლაბორატორიული კვლევები, რომელიც მოიცავს და შედის სტანდარტში ამ ჩარევის შემთხვევაში, აუცილებელია რომ გაკეთდეს და შედის ეს სტანდარტულ მომზადების იმაში. ეს იქნება სხვადასხვა სპეციალისტების კონსულტაციები თუ ასე შემდეგ და შემდეგ. სტანდარტულად ხდება პაციენტის მომზადება წინასაოპერაციო პროცედურის შესრულებლად და შემდგომ უკვე იგეგმება ჰისტეროსკოპიული პროცედურის ჩანიშვნა. და უპირატესობაზე რომ ვისაუბროთ, ბევრთვის შესაძლოა ეს ახალი იყოს ჰისტეროსკოპია და შეიძლება დღესაც გაიგოს ბევრი პაციენტმა, და აი რა უპირატესობა აქვს ჰისტეროსკოპიას? უპირატესობა ჰისტეროსკოპიას აქვს ძალიან დიდი, კოლოსალური, ძველ ტრადიციულ მიდგომასთან შედარებით. ფაქტიურად ჩვენ ჰისტეროსკოპია, როგორც აღნიშნე, საშვილოსნოსრუში, ანუ შიგნით საშვილოსნოს ყელის გავლით საშვილოსნოსრუში წარმოებული ჩარევა, მაღალტექნოლოგიური ტექნიკის, კამერების, მონიტორების და კომპიუტერული სისტემების განვითარებამდე გამოიყენებოდა ტრადიციული სხვადასხვა მეთოდიკა, როგორც იყო საშვილოსნოსრუს გასუფთავება, კიურეტაჟი, გამოფხეკა. დღევანდელ დღეს უკვე ფაქტიურად სრულყოფილად ჩაანაცვლა ეს ტრადიციული მანიპულაცია ჰისტეროსკოპიულმა ჩარევებმა. უპირატესობას რაც შეეხება ძალიან დიდია, აბსოლუტურად არის მაღალტექნოლოგიური, არის დამზოგველი, არის აბსოლუტურად ატრამული და ძალიან დიდი ალბათობით ძალიან შაბობს მისი დადებითი შედეგი, ვიდრე ძველი ტრადიციული საშვილოსნოსრუში წარმოებული კიურეტაჟის წარმოება. კი ბატონო, თქვენ ფაქტობრივად ისაუბრეთ, ანუ როგორ ტარდება ჰისტეროსკოპია, მაგრამ აი თვითონ პროცედურა რამდენი ხნიანია, რა დროს მოიწევს და რამდენად რთული არის, ან ტკივნეული თუ არა? აი ძირითადად რაც აინტერესებთ ხოლმე და ეს განმეც თავს იკავებენ პაციენტები, რომ ჩაიტარონ. არსისთვის მინდა მოკლედ შევეხო, რომ ჰისტეროსკოპია, როგორც გითხარით, სკოპია, ანუ სპეციალური მაღალტექნოლოგიური კამერა არის, ძალიან გრძელი
მილიმეტრების, რამდენიმე მილიმეტრის მქონე კამერა არის, რომელშიც წინ მოთავსებული არის თეთრი ნათების მქონე განათება, საშუალო ზღურში თავსდება სისტეროსკოპი, წინ რა თქმა უნდა არის განათება იმ არეალს აბსოლუტურად ანათებს, სადაც ხდება მუშაობა ექიმის სპეციალისტის მიერ და იქვე არსებული ვიდეო თვალის საშუალებით გამოსახულება გამოდის კომპიუტერზე. ანუ ჩვენ საშუალო ზღურში არსებულ მდგომარეობას ვხედავთ მონიტორზე, კომპიუტერზე, ძალიან დიდი გარჩევადობით და ძალიან მაღალ ტექნოლოგიურად. შესაბამისად ეს პროცედურა მოიცავს რამდენიმე წუთს, 5 წუთიდან 40-45 წუთამდე შესაძლებელია ჩატარდეს პროცედურა, თუმცა ძალიან მინიმალურ დროში ხდება ხოლმე ამ მცირე ოპერაციის წარმოება. საშუალო ზღურს ყოფილად თვალიერდება, აქვს დიაგნოსტიკური ღირებულება, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი, თუ რამე მცირე წარმონაქმნია თუ დიდი წარმონაქმნი, რომელიც ეხოსკოპიურად ზოგჯერ დიაგნოსტირებულია, ზოგჯერ ეხოსკოპიას ზე ვერც ხერხდება ხოლმე ამის დიაგნოსტირება, თვითონ დიაგნოსტიკური ღირებულება აქვს, იმიტომ რომ ყველაფერი თვალნათლივ და ძალიან მაღალ ტექნოლოგიურად ხდება საშუალო ზღურში დათვალიერება. და თუ აღმოჩნდება მიკროპოლიპი ან სხვა რამე წარმონაქმნი ან შეხოცებითი პროცესი მინიმალური ადგილმდებარეობის, იქვე დიაგნოსტირების შემთხვევაში იძლევა საშუალებას, რომ შესრულდეს კორეგირება, ჩარევა, რაც საჭირო იქნება, იქვე მოხდეს ჰისტერორეზექტოსკოპიული ჩარევით შესაბამისი პროცედურა. ეს ტარდება ხანმოკლე ინტრავენური ნარკოზიდან, ანუ პაციენტს უწევს რამდენიმე წუთის განმავლობაში დაძინება, პროცედურა, ანუ იგივე მცირე ოპერაცია არის აბსოლუტურად უმტკივნეულო, პაციენტი საერთოდ ვერ შეიგრძნობს, არც აღენიშნება მტკივნეულობა, რა თქმა უნდა ოპერაციის სრულობის დროს, და ოპერაციის შემდგომი პერიოდიც არის ფაქტიურად ჩივილების გარეშე წარმართვადი. ბატონო ირაკლი, ზოგადად ყველაფერს უკუჩვენება და მეორე მხარეც. რომ ვისაუბროთ, აი ჰისტეროსკოპიას თუ აქვს ზოგადად უკუჩვენება და თუ არის თქვა ისეთი პაციენტი, აი რისკ ჯგუფები, ვისთვისაც არ არის სასურველი ან რაღაც პერიოდი არ ჩაიტერონ ეს პროცედურა, ან საერთოდ არ არის შესაძლებელი, რომ გაკეთდეს. ჰისტეროსკოპია თვითონ ზოგადად, როგორც მთელი რიგი ოპერაციებისა, ზოგადად მძიმე პაციენტებში, ზოგადი მძიმე მდგომარეობა, ვისაც აქვთ პაციენტებს, ხო, თქვა სომატური, თქვა გულსიზარტა, თუ ძალიან მძიმე პაციენტებში წინააღმდეგ ნაჩვენები არ არის სასურველი, რომ შესრულდეს ჰისტეროსკოპიული ჩარევა. ასევე ისეთ პაციენტებში, რომლებიც ორსულად არიან, ორსულობის დროს წინააღმდეგ ნაჩვენებია და არ არის ჰისტეროსკოპიის წარმოება მიზანშეწონილი, და ასევე მწვავე პროცესების დროს, როდესაც არის საშუალო ზღურს ყელის ან საშუალო ზღურში არსებული რამე ანთებითი, ჩირქოვანი ან თქვა სხვა რამე მწვავე პროცესები, ამის დროს ჰისტეროსკოპია არ არის დაშვებული. დანარჩენ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში არანაირი პრობლემა არ წარმოადგენს პროცედურის წარმოება. კი ბატონო, და ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ, ზოგადად ჰისტეროსკოპიის შემდგომი რეაბილიტაცია პერიოდი როგორია, რამდენად რთულია, რამდენი პერი ხანგრძლივობა, და ჩვენს მსმენელს რო ასე თქვათ რჩევები და რეკომენდაციები მიცეთ და შევაჯამოთ ამის ჩვენ დღევანდელ გადაცემას. რეაბილიტაცია ძალიან ხანმოკლეა ჰისტეროსკოპიული დიაგნოსტიკური ჰისტეროსკოპიის ან თუნდაც ოპერაციული ჰისტეროსკოპიის. რეაბილიტაცია ფაქტიურად არის ძალიან შემოკლებული, იქიდან გამომდინარე, რომ ოპერაციის დროს პაციენტს არ აქვს არც მტკივნეულობის სინდრომი, ოპერაციის შემდგომ ძალიან მინიმალურია რამე ჩივილები ან ტკივილი, ასე შემდეგ ჩვენ პაციენტები შეგვიძლია გავწეროთ ოპერაციის დასრულებიდან რამდენიმე საათის შემდეგ, 3-4 ინდივიდუალურად სხვადასხვა საათის შემდეგ გააჩნია ჩარევის მასშტაბს. შესაბამისად რეაბილიტაციის პროცესი და დრო ძალიან შეზღუდული და შემცირებულია, პაციენტი უბრუნდება ძალიან მალე ცხოვრების ჩვეულ რიტმს და განაგრძობს მეორე დღიდან ფაქტიურად თითქმის სრულყოფილ ცხოვრების რეჟიმს. და ბოლოს, აი სანამ დავასრულებთ, თქვენ დაახლოებით თვეში ერთხელ გიწევთ ალბათ ჩამოსვლა ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში, და თქვათ, აი თუ არის ისე მოსამზადებელი პერიოდი, რომ დღე თქვათ როცა ჩამოხვალთ, იმ დღესვე დაინიშნოს აი ესე თქვათ ჰისტეროსკოპიის ჩატარება. კი, რა თქმა უნდა, ჰისტეროსკოპიის ჩატარება შესაძლებელია, რომ იმ დღესვე მოხდეს პაციენტის მომზადება, ან თქვათ ყოველ შემთხვევაში უახლოვეს ძალიან მინიმალური პერიოდი ჭირდება, რომ პაციენტი მომზადდეს ეს ჰისტეროსკოპიული ჩარევისთვის და შეუსრულდეს ეს მინიმალური ინვაზიური მცირე ოპერაციული მკურნალობა.
დიდი მადლობა ბატონო ირაკლი ამ საინტერესო თქვათ ეს ჩვევებისთვის და იმ სიახლისთვის, რაც ჩვენს კლინიკაში არის უკვე შესაძლებელი ამის გაცნობისთვის. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით ჰისტეროსკოპიის შესახებ, ზოგადად რა არის ჰისტეროსკოპია, რა დროს ტარდება იგი და რა არის მისი უპირატესობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობ და ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის მიერ მოწვეული გინეკოლოგი, მიან გინეკოლოგი, ენდოსკოპისტი, ქირურგი ირაკლი ქიტოშვილი. მადლობა ბატონო ირაკლი, დაგემშვიდობებით. მადლობა კიდევ ერთხელ. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ მომდევნო კვირას ახალი სტუმრით, ახალ თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის.